რა თქმა უნდა, მე და როგორც სხვა ყველა ჯანსაღად მოზრუნე ადამიანი ფიქრობდი, რომ და იმედი მქონდა, რომ კანდიდატად დაგვასახელებდნენ, როგორც ვთქვათ, მოლდოვა და უკრაინა დასახელდა. სამწუხაროდ ეს არ მოხდა, მაგრამ ანუ რეალურად რო შევხედოთ, რაღაც კარგი და დადებითი ის დავინახე ამით, რომ გამოჩნდება ის თუ რა გვაქვს გამოსასწორებელი, ხო? ანუ რაღაცაი თითქოს ვარდისფერი სათვალი მოვიხსენით, იმიტომ რომ 90% ალბათ ყველას ეგონა თავი ევროკავშირში და რაღაცა, მაგრამ დაგვანახა ის რეალური გამოწვევები, რაც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას და გონია, რომ უფრო გაგვიადულდება ახლა ამ პრობლემების და რაღაცა დარღვევების აღმოფხვრა თავიდან და რაღაცა კარგ იმაზე დადგომა გზაზე, სწორ გზაზე დადგომა. ანუ პირიქით რაღაც დანებება კი არ უნდა იყოს ახლა ჩვენი მთავარი ნაბიჯი გადადგმული, ანუ პირიქით ზუსტად გამოფხიზლების გზაზე უნდა დავდგეთ, ზუსტად უნდა გავიაზროთ, ანუ რატომ გვითხრეს ხო უარი, ანუ რატო ესე ცუდად რო ვთქვათ, რატო გვაჯობა მოლდოვამ და უკრაინამ ამ შემთხვევაში, ხო? ხო, ანუ ეგ უნდა იყოს მთავარი მესიჯი ჩვენთვის და ანუ უნდა გამოვასწოროთ ეგ სხვა გზა არა, ხო? რეზოლუცია, ანუ ესე კონკრეტულად რო არ მოგატყოთ, არ ვიცი. საუბარი იყო ინსტიტუციურ გაძლიერებაზე, საუბარი იყო ასევე ანგარიშ ვალდებულების გაზრდაზე, მართლმსაჯულების რეფორმაზე. ხო, ანუ ზოგადად რაც არის, ხო? კი, ანუ ზოგადად ევროკავშირის კოეფიციენტები რაც არის, ხო, იმისთვის რომ მიგვიყვან, ანუ იდეაში ისე იყო, რომ ეგ ყველაფერი ჩვენც ვიცით, თოღონ ვიცით რაღაცა ძალიან თეორიულად, ხო? ანუ თუნდაც მაღალჩინოსნებზე რო ვთქვათ, ხელისუფლების წარმომადგენლებზე, ანუ ოპოზიციაზე და მოსახლეობაზე, ხო? ანუ აი ხშირად იმიტომ არის ხოლმე, რომ რატომ ევროპა ყველა ამბობს, რომ კი ევროპა, ხო, კი ევროპა, ამას მოგვიანებით ვისაუბრეთ. ხო, კი ბატონო. და ანუ ალბათ ზუსტად ეგ არის, რომ ის რაღაც ჩვენი ეგრეთ წოდებული მესამე ხელისუფლება სასამართლო რო უნდა იყოს დამოუკიდებელი, მეოთხე ხელისუფლება მედია რო უნდა იყოს თავისუფალი, ანუ ეს ესენი, ანუ არ უნდა იყოს ცარიელი რაღაც სიტყვები კარიკატურული, რომ აი ჩვენთან ეს არის, ანუ უნდა ისედაც უნდა იყოს რა, ანუ საქმით უნდა დავანახოთ ეგ იგივე კარ ჰარცერს და სხვა ასეთ პიროვნებას.